გამარჯობა. ორ თემას შევეხები ძალიან სწრაფად. პირველი ვიტყვი, რომ აი ეს კოცების კოლაბორაციაში მყოფი არჩე იჯვალე კოელისაშვილი როა. საკუთარი დიშვილი თუ ძმიშვილი მის თანაპარტიელთან, იოსელიანთან რო დანიშნა მოადგილეთ, ეს თავისი თანაპარტიელი სახალხო დამცველად ხო დაანიშნია კოცებს და მეორე კვირაში იქ მიუსვა მისი დიშვილი თუ ძმიშვილი ეს ხუჭუჭთმიანი ყლექალა და რო გვარწმუნებდა მერე ყველას, რომ ალეკო რაშვაშიაო, მე ვეზედ ნიჭიერი ვარო, პირდაპირ რა უფრინდიო, ტრაკით დავფრინდი სახალხო დამცველის მოადგილის თანამდებობაზე. არ გავყვები ახლა ამ რითმას. დაწቀბული იმ დღიდან, რაც ეს სიმახინჯე დავინახე რა, თვითონ ამ იოსელიანთან მიმართებაში ამ ალეკოელისაშვილის პარტიელი როა რა. ბევრჯერ მითქვია და ვიტყვი, რომ ეს არის ჩვეულებრივი კრიმინალი კალაძეებთან, კოცებთან კოლაბორაციაში მყოფი ტიპი. ჯერ კიდე მამამისმა კუპონებზე ხალხო კაპიკებად შეიძინა ცხეთაში არსებული ელექტრო ჰესი და დღესაც ამ ნაბიჭურის ძმა, ამ იოსელიანის ძმა, იქ შეფობს და მილიონების ქონება შედის ამათი ოჯახის ბიუჯეტში. და არა საზოგადოების, და არა სახელმწიფოს, არა ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეობა. და ანუ რაში მდგომარეობს, იცი, დღევანდელი ვიდეობლოგის ჩაწერის არსი რა. ალეკო ელისაშვილის დიშვილმა თუ ძმიშვილმა თუ ყლიშვილმა რა ადგა და განაცხადა, რომ მე ვახლავ თანამდებობაზე ყოფნა არ მინდაო და ნუ კაროჩე უნდა წავიდეო რა. დაწቀბული იმ დღიდან, რაც ეს იქ შეიპარა, აი ესე ნეპოტიზმით, მამაძაღლობით, ათასი დედამოწყმლობით დაწቀბული იმ დღიდან არ გავჩერებული ვარ. არ დამიტოვებია არც ერთი დემოკრატიული უწყება, სადაც არ გამეშვეს წერილი ჩემი ორგანიზაციის სახელით, რომ ესენი არიან ჩვეულებრივი კოლაბორაციონისტები, ესენი არიან დედამოწყნულები და ქართველ ერთთან ამათ საქმე და საერთოდ არაფერი არა აქვს. გამომდინარე იქიდან, რომ ესეთი ოპოზიცია დღეს საქართველოში, გამომდინარე იქიდან, რომ ეს ნაბიჭურები არიან და მხოლოდ ამიტომ ქართული ოცნება კადრულობს ყველაფერს და იმიტომ და მხოლოდ ამიტომ ქვეყანას ყავს პოლიტიკური პატიმრები, ქვეყანას ყავს პოლიტიკური დევნილები, ქვეყანაში ხდება პოლიტიკური შეუთანხმებლობა, არის სერიოზული სამოქალაქო განხეთქილება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იმიტომ რომ რეალურად ამათ ფონზე არ ჩანს საშველი. შავის ფონზე თეთრი ხო უნდა გაარჩიო. შავის ფონზე ისევ და ისევ არის შავი. და წვდიადი და გრძელდება. ახლა მინდა აქედან მე მინდა რომ უთხრა ასვი გავცე ამ ალეკო ყლილისაშვილს, ამ ნაბიჭვარს რა. ალეკო ძმაო, უკრაინაში ხო იყავი და ხო იბრძოლე და ხო გააკეთე შენი საქმე და ხო გაგვაოცე ყველა. ხო იქ ომი უკვე შენ მოიგე რა. მერე იყავი და არ შეიჯვი და მოკლედ კოცებში ხარ და ბეჭამოგდებულს ხედავთ ხანდახან პარლამენტში და ნუ აშკაცო რა. ეხლა შენ რა გონია, შენი დიშვილი ჯერო იქ რო ქურდულად რო შეიყვალე და მერე იქიდან ქურდულად რო იქიდან გამოაგდე, ამითი შენ გგონია რამე განსხვავებული გააკეთია შენი სახე შენი ღმე თუ თავი გადაირჩინე? ამითი გონია რა, შენ უბრალოდ იძულებული გახდე, იმიტომ რომ აქედან 24 საათი შენ დედის ზრიალი რო არ ყოფილიყო, გააკეთე ეს ეგრეთ წოდებული უკუსვლა. მაგრამ რეალობა შეგ უკუსვლა არ არის, ეგ არის შენი კიდევ ერთი ჩაჯმა და სერიოზულად ვიზრუნებ მაგაზე, რომ სულ ასე ჩაჯმული იარო შენ დედა შევიც და შენი დიშვილის კიდე რა. და ახლა შემდეგი ის მინდა ვთქვა რა ქვია თემა და ამითი დავასრულო ჩემი გამოსვლა. აქ რამოდენიმე ხნის წინ, დაახლოებით 1-2-3 დღის წინ ჩავწერე ბლოგი ალასანიასთან, მის ცოლშვილთან და უფრო სწორად ხო ცოლშვილთან, ხო ეს ცოლშვილის მაგარი გნიდები არიან მაგისი და მისი ცოლი და რო არის კიდე რა, ეს მინიჭება იმას რო პირში იღებდა, არ მინდა ხა თქვა რა მისი მოადგილისას და ვიღაცებმა აქ დიდი მორალისენით რაღაცეები რო ილაპარაკეს რა. მე რა მინდა იცი რო გითხრა, ჩემო კარგო, ჩემო საყვარელო ადამიანო, ვინც ახართ მაგ შეწუხებულებს, სერგო თეთრაძე რო მოკლეს ერთი გავიხსენოთ კარგად რა ახალაიებმა და მაშინ ალასანია რო ერთ ამბავში იყო და
იქ რომ მიუვარდა და გულზე რომ იგლეჯიდა ყველაფერს ეს დედა მოწყრული გამიგე და მეორე წუთში თვითონ რო დაჭდა ახალაიას ადგილზე იქ მინისტრად რა გააკეთა მერე სერგო თეთრაძის უკვლელები რომ ყველა თანამდებობაზე დანიშნა ჩვენ რო არ ყოფილიყავი და გლიჩენად მე რო არ ყოფილიყავი ლევონა გაბუნია დღეს რო სამხედრო დაზვერვის უფროსად გვეყოლებოდა დღეს კიდე ერთ ცნობილი დავიწყებული მკვლელი და მწამებელი ახლა რას გეტყვით იცი ვინც ახართ მაგ ალასანიების მხარდამჭერი, მაგ ელისაშვილების მხარდამჭერი, მაგ დამყაყებული საზიზღრო, ჯერ ერთი ბიჭო. იცი რა ზია ლაბარაკი? კაცი, სერგო თეთრაძე, ვიღაცა ხო არ ყოფილა რა? პოლკოვნიკი კაცი იყო, რომელსაც ჰქონდა, ხა ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას სიმართლე არ მოსწონს, მაგრამ ფაქტი ასეთი იყო რა. ავღანეთში შესრულებული სამხედრო ოპერაციის გულისთვის დაჯილდოვებული იყო უმაღლესი საბჭოთა ჯილდოთი რა. ამას ტრაკი უნდა შეხოთაშორის და კაცობა. აა გამოცდილებაზე და ცოდნაზე არ ვლაპარაკობ, იმიტომ თქვენ ეს არასდროს არაფერში არ გჭირდებოდათ და არც გჭირდებათ, გამიგე? ხო და აი ეს სერგო თეთრაძე რომ მოკლეს, მოკლეს გაუპატიურებით რა. ხელჩართულ ბრძოლაში ყავდა ამ კაცს, ეხა ბევრმა არის ის, მაგრამ სამხედრო აკადემიაში გასწავლიდა ეს ბატონი სერგო, ჩვენ ძალიან კარგად ვიცი ვინც იყო. ხელჩართულ ბრძოლაში ყავდა დუშმანები დახოცილი რა. აი ეს არ იყო კაცი, რომელსაც ერთი და ორი ადამიანი ასე ხელი შეებრძოლებოდა რა. ეს იყო ადამიანი, რომელიც ახსავსე იყო ღირსებით და სამხედრო სიმამაცით. ხო და ალასანიას მინდა აქედან უთხრა რა. აი კაცი რომ მიწაში დამარხეს და მერე მის ხსოვნას რომ იყენებდი. შენ ნაბოზვარო შენ. შენ გონია ყველაფერს ასე გაგიტარებ, შენ და ის ნაბოზვარი კახას ჩიხლაძე და კიდე ბევრები რო ხართ მაგ. დღეს რო ბიზნესი აშენეთ, პოლიტიკით და თავი მაგარი ბიჭები გონიათ. მე არ მერიდება ამის ლაბარაკი, მე ყველას გახსენებ აქედან სინამდვილეში ვინიყავ. უზარმაზარი რეპრესირებულთა რიგი რო იყო. იმ დიდი გამარჯვების მერე რაც ჩვენ მოგიტანეთ, თქვენ მოგიტანეთ არა სამწუხაროდ ქვეყანას, იმიტომ რომ ქვენო ხელისუფლებაში მოდი თქვენ ქვეყნისთვის არაფერი არ გააკეთეთ, ჩვენ გვეგონა რომ ჩვენ ჩვენი ქვეყნისთვის ვიბრძოდით, მაგრამ აღმოჩნდა რომ თურმე ჩვენ თქვენი კეთილდღეობისთვის ვიბრძოდით. თქვენო ბიზნესები გეკეთებიათ, თქვენო მაგარი ტიპები ყოფილიყავით, აი ეგ არის რა მთელი უბედურება რა. ხო და ახლა მე კიდე აქედან გეუბნები რა, ვინც ახართ მაგ ამეტანი გულშემატკივრები, აი ესეთი ხმე კატ ტიპები იღებენ ხმებს ყოფილი ნაზაღლარები. არ მინდა შევეხო პოლიციაში ბევრი ღირსეული კაცია რა. ყოფილი ნაზაღლარები, საკუთარი ძმაკაცი ცოლი როყავს მოტყმული. ვიცი რა ეს ხალხი რა კატეგორიაა და საიდან სუნთქავს და გამომდინარე აქედან რო ვიცი იზოლებული ვარ, ვილაპარაკო სიმართლე, შემიძლია ყოველას საკუთარი სურათები და საკუთარი საქციელები დაუდო აქედან პირდაპირ რა, არ ყოფილიყავ ვიღაცა ტიპი, ვინც შემთხვევით იყო გავლილი რა. ყველაფერი კარგად ვიცი. ვინც წუხდებით მაგ იმისთვის, რომ აი სინამდვილეში როგორ იყო და რანაირად იყო, საკუთარ თავზე უნდა გამოცადოთ ეს ყველაფერი. ვიღაცას მოსწონს, ვიღაცას არ მოსწონს, მაგრამ რა არის იცი, არის ესეთი ну ха хо вигаца ძალიან კომუნისტად თვლის, მაგრამ დღესაც საფრანგეთში ძალიან არის ამ ადამიანის აზრები მიღებული რა. კარლ მარქსი, რომელიც ამბობდა რომ ვინც არის ის ისტორია და ვინც უარყოფს მას, ის არის განწირული იმისთვის რომ თავიდან გადაიტანოს ის. აი ეს გელი თქვენ უამრავს, ვინც ვისაც დაგავიწყლათ, ვინ იყო ახალაია, ვისაც დაგავიწყლათ, ვინ იყო ალასანია, ვისაც დაგავიწყლათ, ეგენი რას წარმოადგენენ? აუცილებლად მე მაგის იმჯერა რომ ამ სიმწარეს თქვენ და აუცილებლად იქ იყო სიმწარე, იმიტომ იქ სხვა მომენტი არ ყოფილა, ამას გადაივლით თავიდან და ეს სიმწარე გექნება თქვენ თავიდან. აი ეს დაიმსახურა ყველა იმ ადამიანმა, ვინც დღეს გამოდის და იძახის, რომ ამას როგორ ეხები და იმას როგორ ეხები და მის პირად ცხოვრებას როგორ რა არის, რა არის პირადი ცხოვრება? ვერ გავიგე, სამინისტროს ტერიტორიაზე რომ ტყნაური არ შეიძლება, ეგ ეხლა გაიგეთ? აი ეგ ეხლა გაიგეთ ჩემგან? აგერ ბიუ კლინტონმა იმას რა ქვია, მონიკა ლევინსკის რო გაუქანავა, კაც ამერიკის პრეზიდენტი იყო და ადვოკატის ტიტული ჩამოართვეს. და ერთ ცოტა დააგდა დედა უტრეს გაახოხეს ცხურით მიწაზე და ეს ვინ არის რა ქვია, რა ალასანიას ცოლი და რაში გამოიხატა მისი პირადი ცხოვრება? იმას ბავარიულ სარდელს რო იდებდა პირში მისი მოადგილის და გვაყურებია მთელი მასშტაბით კომპრომატები, რა კომპრომატებია? ლაპარაკი, შენ იცხოვრე იმის გარეშე რომ ვინმე კომპრომატები არ შეგიქმნას და არ გადაიტანო. ეს არის სიმართლე.
გინდა, გინდა, სიმართლე არ გინდა, არ გინდა, მარტივი არის რა, ტყუილის ლაპარაკი და ტყუილის ცხოვრება. იმაზე მარტივი არაფერი არ არის, ვიდრე ტყუილის ცხოვრება. ადგები ერთ დღეს, იტყვი რომ ყველაფერი კარგა და მეორე დღეს ანალოგიურს გამეორებ, მაგრამ მესამე დღეს აუცილებლად იცხოვრებ იმ სიბილწეში, რაშიც ახ. იმიტომ რომ შენი ტყუილი უკეთეს არ გახდი შენ ცხოვრების. ამის თქმა მინდა მე რა შეეხება, კიდე უბრუნდები რა, იმ კუდებს ელისაშვილს ახლა ოპოზიციაში როზის ხან, ნასირუა ხან, კოცირუა ხან, პროცირუა ხან, შუაშისტირუა ეგეთ. მე კიდე ერთხელ გეუბნები აქედან. ელისაშვილს შეუბნები რა. შენი დიშვილის თუ ყლიშვილის თუ ძმიშვილის შენი თანაპარტიელის ოფისიდან გაცურება რა. ეს არ გამოიწვევს იმას, რომ შენს მიმართ საზოგადოება შეეცვალოს აზრი. არ გამოიწვევს, იმიტომ რომ შენ ახლა ერთი ბეჭა მოგდებული ნაზირალა, რომელიც ყიდი საქართველოს, ყიდი დღევანდელ გაჭირვებულ მოსახლეობას და შენი პოპულაცია იყო გამოწვეული იქიდან, რომ შენ ლაპარაკობდი სხვის ისტორიაზე, სხვის გაკეთებულ გმირობებზე, გამდი რაღაცა თეატრებს და გამომდინარე აქედან შენ მიიყარი საზოგადოების ყურადღება. იმიტომ რომ საზოგადოებაც მეტნაკლებად და სამწუხაროდ ცხოვრობს ჭაობში და ცხოვრობს წარსულით. ეს საზოგადოება მომავლით არ ცხოვრობს და შენ და შენნაირებმა ზუსტად აქვს ეს უშრობის ანალიტიკა გაკეთებული და ეკაჩებით ერთ და ხალხს იქეთკენ, საიდკენაც გამოსავალი არ არის. ახლა რაღაცა ტექნოლოგიების ცოდნა არნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა შენ მისაღები ხარ საზოგადოებისთვის, ან მისაღები იყავი ოდესმე რა. სხვათაშორის არც მაგის ტრაგი არ ქონდა, მაგრამ ქვეყანაში რო არ არსებობს ოპოზიცია სერიოზული, გამოიწვია ეს ყველაფერი იმან, რომ შენ მოხდი იქ, სადაც არ უნდა მოხვედრილიყავი. და ასე ხდება რა, როცა შენაირები ხდებიან იქ, სადაც არ უნდა მოხდნენ, მერე ჩვენაირები ხდებიან იქ, სადაც არ უნდა ხდებოდეთ. და სამწუხაროდ არის ასე, ახლა ასე და ვერ დავდგებით და ჩვენ წარსულს ვერ დაუწყებთ იმას, რა ქვია, წუწუნს, კაცები ვინცა ვართ რა. მე ჩემ წარსულში არაფერს არ ვნანობ და ჩემი საქციელებიდან, რა თქმა უნდა, არაფერს არ მივტირი. გასაკეთებელი იყო ქართველი ერის გულისთვის შეარგოს ჩემ ერთს და ჩემ ხალხს და სიმართლეს რა. უფალი ამბობს, ვინ სიმართლეს ლაპარაკობს, რომ მე იმასთან ავარ. მე მჯერა, რომ ჩემი შანსები თქვენს წინააღმდეგ იყო ნული, როგორც დედამიწური მოვლენა რა, ამ კაცობრიობის ცოდვილი მოვლენა. იმიტომ თქვენ მე ნებისმიერ დროს მომსპო ერთადერთი რაღაცა, ვინც მე დამიფარა და დამიცვა, ეს იყო სიმართლე და უანგარობა, რა თქმა უნდა, უბრალო ადამიანებთან მიმართებაში და ხალხთან მიმართებაში. და მე მადლობელი ვარ უფლის, რომ რასაც მე ვაკეთებდი ფარულად, ყველაფერი ცხადში დამიბრუნა. აი ამის მართლა მადლობელი ვარ. ბევრი რამე არ ითქმის, კაცი თუ აკეთებს იკეთეს, იმას არ უნდა მოთხოვო ვიღაცას, მე მე შენგან ეს მჭირდება. ვინც ამას აკეთებს, მისი დედა შევეცი, მე შენ მოგეცი და მე გიძახი, რომ აი მე შენ ეს მოგეცი. ეს ასე არ არის, ეს არ არის სიკეთის ანგარება. ანგარებას აკეთებს დღეს ბიძინა ევანიშვილი და ანგარებაზე არის უბრალოდ მიძღვნილი ქართულ ეპოში ჭაში ჩავარდნილის ამბავი რა. ერთხელ, ორჯერ, სამჯერ რო დააძახებს იმ კაც იმ ჭაში ჩავარდნის ისტორიას და ბოლოს მივა და ჩაჯდება იმ წაში, შენ დედაც მოვთხანო რო ეთქვის რა. აი ამ ვითარებაში, როდესაც მოიქცევა მთელი ერი, ხო, მივა და ჩაჯდება იქ იმ ჭაში ქართველი ხალხი და ეთქვის ივანიშვილს, რომ აი შენი დედაც მოვთხან, არ შენი აღარ გვეშინია და არც იმ შენი სააკაშვილის რა. იმიტომ რომ ეს სახეები ფაქტიურად დღეს გახდნენ ერთნი ხელისუფლება რყნის, როგორც ნაპოლეონი ამბობდა, რომ თუ გინდა ადამიანის რეალური სახე გამოსცადო, შენ აუცილებლად მას უნდა ასესხო პული და მეორე შემთხვევაში აუცილებლად უნდა მისცე თანამდებობა. ფულიც აქვს და თანამდებობაც აქვს. ამაზე უკეთესი გამოცდა, რა თქმა უნდა, მაგათთვის ვერ იქნებოდა და არ იქნებოდა. ნუ ამის თქვა მინდა და მე დაჩენი ახლა დადექით ნაცებო, კოცებო, პროცებო, ყველა მერდად გადაეებით ერთმანეს. ეფშე გამოიგალეთ რა, თქვენ დედაცვათ, ვისაც არ მოგწონთ ჩემი ლოგიკა, აუცილებლად თქვენ ახლა როგორ თქვენ არ უნდა მოგწონდეთ. თქვენ რო რამე მოგწონდეთ ჩემში, მე ჩავთვლი, რომ ეს არის სერიოზული პრობლემა ჩემ პიროვნული განვითარების და ჩემი ღირსებისთვის. იმიტომ თქვენ აბსოლუტურად ხართ შეფასებული იმდენად რადიკალურად, რომ ადამიანის ცნობიერებისთვის, გონებისთვის, მისი ჯანსაღი ხედვისთვის, ხო, ეს წარმოუდგენლად შეიძლება იყოს მისაღებად მიღებული და აღქმული რა. თქვენ ახართ ძალიან საშიში საზოგადოებისთვის, საშიში. არსებობს ესეთი ტერმინი სამხედრო საგარეო დაზვერვაში, სამხედრო და საგარეო დაზვერვაში, სახელმწიფოსთვის და საზოგადოებისთვის ძირგამომთხრელი საქმიანობა. თქვენ ეწევით ამ საქმიანობას, ძალიან სერიოზულად ეწევით.
სამწუხარო და არ არსებობს მექანიზმი ამ ყველაფრის შეჩერების, იმიტომ დღეს საქართველოში მტერი გარიდან არ იბრძვის. საქართველოში მტერი იმყოფება შიგნით. ქართველიერი შიგნით იმყოფება ეს მტერი და ჩვენ გვითხრის ძირს და ამტრებს ქვია დღეს კოლექტიური ელისაშვილები, ალასანიები, კიდე და მივიწყებული მკვდრები და მტრები, რომლებსაც თქვენ არ იცნობთ და არ იცით. წავიმე. არა მაქვს ორი დრო და სამწუხაროდ რომ მქონდეს უფრო მეც და უფრო ფართოდ და უფრო დეტალურად დაგელაპარაკებოდ. დავაკვირდები ამათ აქტივობას, კიდე შევხედავ და თუ კიდე სადმე ხმას ამოიღებენ აუცილებლად მაგათთვის გამზადებული დიდი სამსჭვალი და ჩაუშვებ თავში და აუცილებლად რა. კიდე აი კიდე გავიმეორებ ამას. მადლიერებასა და უმადურებას შორის ძალიან დიდი ზღვარია რა. საადი ამბობს აღმოსავლელი პოეტი. უმადურ კაცო მადლიერი ძაღლი ჯობიაო, აგერ ყებს ახლა გვერდზე. მე მადლიერებაზე არ ვლაპარაკო. ქართველიერი რატო უნდა იყოს ივანიშვილის მადლიერი? რა გააკეთა ივანიშვილმა სამადლო? ის რომ ნახევარი ქართველები გაიქცა ემიგრაციაში, ის რომ დღეს ქართველების კუბოს მიღება არის უფოსო ქართული მიწვისთვის, ამისთვის უნდა ვიყოთ მადლიერი? ქართველ კაცი აქ იმის უფლება მოითხოვოს კეთილდღეობა საკუთარ მიწაზე, რომელზეც იმყოფება. ეს არის ჩემი ბრძოლის მთავარი არსი და ჩემი გამოსვლების მთავარი არსი და არა ვიღაცის ბაყვებში ყურება და არა ვიღაცის კაბის ქვეშ ყურება, მაგრამ თუ ეს კაბა სახელმწიფოს აზის თავზე, თუ ეს ბაყვები საზოგადოებას ადევს თავზე, მე შევეხედი, აუცილებლად შევეხედი რა. და ამას პირად ცხოვრება დარჩაო.